არა, მას აი ამ მუქ ლაქებს ზღვებს ზღვები ეწოდება. ეგრეთ წოდებული. Ну, წყალი არ არის, რა თქმა უნდა, მაგრამ სწორი რახანც არის, აი გლუვი ზედაპირი აქ და მაგიტო ზღვები, პირობითად ზღვები, სიმშვიდი, ზღვა, სინოტივი, ზღვა და ასე შემდეგ, ქვია ყურე ასევე და ასე შემდეგ. კავკასიონის თაგრეხილის ყოფილა ზედ თურმე. კადრი ჰორიზონტალურად. რამხელა ეს ზღვა, აი, ნუ დაახლოებით საშუალოდ რო ავიღოთ ერთი კრატერი საშუალოდ 60-დან 100 კილომეტრამდე, აი ალბათ საშუალოდ, აი მაგის მიხედვით რო შეადარეთ ახლა რამხელაც არის. შეიძლება დავაპატარაო. უფრო. ეს ახლა მობი უშუალოდ smartphone-ის ზუმით დავაპატარავ ახლა. გვერდულად არ ვიცი ახლა შეიძლება ბერხას მომიწიოს, არ გამიკეთებია ეს გვერდულად გადაღება და არ ვიცი. ანუ ჰორიზონტალურად გულისხმობ. მეორე მხარეზე, მეორე მხარეს, ნუ არ ჩანს არასოდეს, მარტო თანამგზავრმა გადაიღო და Google-ში არის ეს ინტერნეტში. Google-ი პლანეტა რო არის, მანდაც არის, მე მგონი უკვე ახალი ისა. დამატებული ფუნქციები. მთვა არის რუკა ზემოთა პანელში. რელიეფი დაახლოებით ხო, მაგრამ აი ეს გლუვები არა, უფრო მეტი კრატერიაო თითქოს და რა ვიცი, ესე გამიგია. ცოტა ხანში სატურნს შევხედავთ ისევ. მეგობრებო, მანდა ჯობია იუპიტერს, იმიტომ რომ იუპიტერი გადადის და შეგვიძლია იუპიტერს ან სატურნს, რა ვიცი, რომელიც გსურთ იმას შევხედოთ. დავათვალიეროთ. აი ახლა უშუალოდ ახლა რაც მოძრაობს, ეს უკვე დედამიწის მოძრაობისგან. ხო. კი, იუპიტერს, იმიტომ რომ უკვე ჰორიზონტზე გადაიხარა ზენიტის კან გადადის უკვე და ჯობია იუპიტერს. კარგით, ახლა იუპიტერს შეხედოთ. ხავე მობრუნდება და
საკმაოდ კარგად ჩანს. Ai zolebit chance normal urat. Nu telescopul ce am smartphone ta se chans toalet rat cum unda upro cargat chand esk no gatsilebit ese igi subta atmosferoa shedarebit ეს ახლა ზეპირად არ ვიცი, აი მაშინ დანახოთ რა ქვია პროგრამაში და კი, ეს ცელესტრონია, დიახ, კასეგრენი. ანუ პულტით არის ეხლა ასე ვთქვათ, თან მიდევნებაც აქვს თავის, მაგრამ თან პულტითაც ვეხმარები. ამიტომ არ დიდი სყევები და რამე არა აქვს როგორც წინა შემთხვევაში. და ამიტომ დიდ გადიდებაზე შეგიძლია დიდად გადადიდო მაქსიმალურად, რომ აი პულტი ძალიან აი ძალიან დაბალი სიჩქარიდან შეგიძლია მიადევნოთ. ასე რომ მაგიტო კომფორტულია რა თქმა უნდა უფრო. შეგვიძლია დავაპატარაოთ უფრო ასე. სატურნის ჰქონდა სატურნის ჩანდა, ვინც ეხლა შემოვიდა ეთერში და კიდევ ერთხელ სატურნსაც მიუბრუნდებით ცოტა ხანში. ანუ ეხლა ეს გარკვეული მიდევნება ამას რო არ ქონდეს, ხო? აი ძალიან ჩქარა გარბოდეს იქნება კადრიდან. აი ხედავთ მიდევნებისას ოდნა ვირხევა ეს, იმიტომ რომ ალტაზიმუტურია, ორი ძრავი მუშაობს მიდევნებაზე. ეკვატორული შემთხვევაში კი როცა სწორად არის დაინსტალირებული, გაცილებით უფრო წესით უნდა მიზდიოს ძალიან ზუსტად, თუმცა კარგი ეკვატორული სადგარი რომელიც არის. ეს არის დასათვალიერებელი ვერსია, სავსებით ქაჩავს თავის, ასე ვთქვათ, რაც უწერია მოცემულობაში მაგას. თანამგზავრები არ ჩანს, იმიტომ რომ ძალიან მაქვს გადიდებული. აი თუ ცოტას დავაპატარებ იმიდან ლინზიდან ოკულერთან, მაშინ გამოჩნდება უფრო განათდება, მაგრამ მაშინ ზოლები არ გამოჩნდება. იუპიტერზე ჩვენზე სწრაფად, აკი ჩვენზე სწრაფად, როგორც ვიცი ძალიან სწრაფად ბრუნავს ის ქარები რაც არის, მაგრამ ამ შემთხვევაში კადრიდან იმიტომ გადის რომ დედამიწა მოძრაობს. ხა ზუსტად არ მახსოვს რამდენი კილომეტრი წამში, მაგრამ გრავიტაციაც მოგეხსენებათ ძალიან დიდი აქვს და გრავიტაციულ მანევრს ზუსტად მან აკეთებენ კოსმოსური ხომალდები, აი რომელიც უკვე თანამგზავრების შორი მისიები რომელსაც აქვთ იუპიტერს რო ჩაულიან
ახლოში ისე ოღონდ რომ არ ჩავარდეს იუპიტერის ზედაპირზე, ხო? მაშინ აჩქარებას იღებს ძალიან სწრაფს. აი ძალიან სწრაფ აჩქარებას იღებს, რომ საწვავიც არ ეხარჯება ისე. აი ესეც როგორი, აი რომ მაგნიტთან ახლოში რაღაცა რომ გააქანოთ ძალზე დაკიდებული და თან რომ მიიზიდოს, რომც არ მიიზიდოს და რაღაცა სიჩქარეს რომ მისცემს, მიანიჭებს უკვე აჩქარებას, აი დაახლოებით ესეთი რაღაცა პრიმიტიულად რო ახსნათ. ეხა მაგალითად აი დობსონის ჩვეულებრივ, მე რომელსაც ტრანსლაციას ვაკეთებდი მეორე ტელესკოპიდან ხელით, ანუ ხელით ვადევნებდი ასე ვთქვათ დობსონის სადგარზე, რომელსაც ანუ მექანიკურად, ხო, ძრავი რო არ ქონდა, აი ასე არასოდეს რო ასე გაამხელაზე გაადიდო და კადრიდან რო არ გაგექცეს, არასოდეს. მარსის პატარა ბურთულასავით არის, მე რაც მინახე ამ ტელესკოპიდან, აი ახლო პირისპირ დგომა როცა იყო პატარა ბურთულასავით, მაგრამ იქ რო რაღაცა ზემოთ გაირჩეს, როგორც თუნდაც ამაზე, არა, ეს გაცილებით დიდი ჩანს. ის უფრო პატარა, აი წერტილიზე ცოტა დიდად, აი ბურთულა პატარა თვალით. ახლოსა, მაგრამ ვინაიდან პატარაა, მაგიტო ესე ჩანს. ნუ ყოველ შემთხვევაში ამ ხელაზე არ ჩანს. ეხლა გავხედოთ სატურნს მაშინ, ხო? აი მაშინ ერთი ნახევარი წუთით, ერთი წუთით გავალ ეთერიდან, რომ აქ მეფარება რაღაც უკვე ანტენა და უნდა გადავაადგილო ტელესკოპი ერთი რამოდენიმე მეტრით და რომ შევხედოთ კარგით და შემოვალ ისე.